ის რომ ამ ადგილს გალაქტიონის ხეივანი ჰქვია, ახლა გორში ყველა მიცის. თუმცა რამოდენიმე თვის წინ ამის შესახებ მხოლოდ საზოგადოების მცირე ნაწილმა იცოდა. Გორის ციხის მიმდებარე ტერიტორიას პოეზიის მეფის სახელი ჯერ კიდევ გასულ საუკუნეს მიენიჭა. დღეს უკვე ამ ადგილზე სპეციალური აბრაა განთავსებული. იდეა გორის მწერალთა სახლს ეკუთვნის. Мэриям მიიღო ქმედითი ღონისძიებანი გალაქტიონის სოვნის უკვდავსაყოფად. ამოვატივტივეთ ათეული წლების წინ ჩემს მიერ წამოწყებული თაოსნობა გალაქტიონის ხეივანი მე მოვიგონა და მაშინდელ აღმასკომის ხელმძღვანელობას მივაღებინა ასეთი გადაწყვეტილება, რომ გორში გორის ციხის ჩრდილოეთ ფერდობს დარქმეოდა გალაქტიონის ხეივანი. ნამდვილად გულსუხარია, როცა კეთილი დიას ფრთები ესხმევა და ხორციელდება საკვირველე და რაც უფრო ასეთი მწვანე, ასე ვთქვათ, ნაკრძალის ზონები შემატება, მით უფრო კარგი იქნება, თვალს გაუხარდება, გულს დაუხარხარდება, ბუნებრივია მოვა, გორელი, დაღლილი, დაჯდება, ბუნებრივია ჩატარდება პოეზიის საღამოები, სხვა ესეთი ღონისძიებები და თავისთავად ჩვენი კულტურის ყოფა, კულტურული ყოფა ისე კიდევ უფრო გამშვენიერდება. გორის ციხის მიმდებარე ამ ადგილს გალაქტიონის ხეივანი შემთხვევით არ ეწოდა, როგორც ჯემალინჯია გვიყვება გზას გალაქტიონი კარალეთამდე აქედან გაუყვებოდა. გალაქტიონი ხშირად ჩამოდიოდა გორში, უყვარდა გორი და ბევრი ლექსი ჰქონდა გალაქტიონს. რაც ახლა ენაზე მომადგება, გეტყვით. ყოველ ახალ წარმატების შემდეგ წესად შემოვიღე, ახტაცებით შემოვძახო ეგ არის და გორის ციხე. მე სხვა ადგილაც ჰქონდა კიდევ ომი მიაჩნდა ხინად, ასეთი იყო გორი. ტიონის გახმაურებული ლექსი, უკვდავი ლირიკული ნიმუში, დაგონდება თუ არა კარალეთის დღეები. შტაგონებული არის ჩვენ სახლო მდებარე სოფლის მიდამოთი. გალაქტიონი მასწავლებლობ და ერთხანს აკდა. ალბათ აქედან გაუყვებოდა გზას ტორტლას ხიდიდან კარალეთისკენ მიმავარს. ჩვენ ახალგაზრდა პოეტები შტაგონებული ვიყავით გალაქტიონით, როგორც ადამიანით და როგორც პოეტით. გალაქტიონის ხეივნის მოსაწყობად ახლა სამუშაოები მიმდინარეობს. ხეივნის გასაშენებლად ლითონის კონსტრუქციები კეთილმოწყობის სააგენტომ დაამონტაჟა. ადგილობრივი ხელისუფლებისა და მწერლების მონაწილეობით აქ ვარდების დარგვის აქცია მოეწყო. ხეივანში 150-მდე ვარდის ძირი დაირგო. დაახლოებით ორი თვის წინ გორის ციხის ძირში აღდგენილი იქნა გალაქტიონის ბულვარი და სწორედ იქ ორი თვის წინ დაწყებული ძალიან კეთილი საქმე დღეს გავაგრძელეთ გამწვანების აქციით. დღეიდან ამ მონაკვეთს დაერქმევა გალაქტიონის ხეივანი. ადგილზე დაირგო დაახლოებით 200-მდე ნერგი. ეს არის თან კეთილი საქმე, თან ქალაქზე ზრუნვა, გამწვანება და რაც მთავარია, ძალიან მალე გვექნება ძალიან ლამაზი გამწვანებული სივრცე ქალაქის ცენტრში. ამ ადგილის სახელწოდება აღდგა როგორც გალაქტიონ ტაბიძის ხეივანი. ეს 60-იან წლებში იყო და ერქვა გალაქტიონ ტაბიძის ხეივანი, მაგრამ შემდეგ მივიწყებული იყო ჩვენ აღვადგინეთ ეს სახელწოდება, მივანიჭეთ აი ამ მთლიანად ამ ადგილის გალაქტიონ ტაბიძის ხეივანის წოდება და ჩვენ დღეს გქონდა აქცია, ვარდების დარგვის აქცია, რომელიც ძალიან გაალამაზებს ამ ადგილს და კიდევ ერთი ლამაზი კუთხე გვექნება გორის ციხის მიმდებარე ტერიტორიასთან, რაც ჩვენი ქალაქისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. შეგახსენებთ, რომ გალაქტიონის ხეივანს სახელი ოფიციალურად 12 ოქტომბერს მიენიჭა და სპეციალური აბრა განთავსდა.